პროფესიით იურისტი, თუმცა საყვარელი საქმიანობა მაინც სპორტული მიმართულებით, ბარიერების და შიშის დაძლევა მისთვის უკვე ცხოვრების წესია. ასეა, ნამდვილად და ჩვენ ამას გადავამოწმოთ აუცილებლად. მთავარი გამოწვევები და წინაღობების გადალახვის პრინციპი. ექსტრემალთან ვიკა ფილფანთან ერთად უნდა გავიაროთ. მოგესალმებით, ვიკა, ძალიან დიდი მადლობა მოგწონებისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით. ერთი შეხედვით კი ვერ იტყვი, რომ ასეთი ექსტრემალი ხარ და ამდენი ბარიერი გადაგილახავს ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანია. 5 წლიდან მზიხართ ცხენს, რამდენადაც ვიცი. პირველად კი 13 წლის ასაკში დედამ წაგიყვანა მწვერვალზე. დედაც ისეთივე ექსტრემალია, როგორც თქვენ? დედა საკმაოდ აქტიური ცხოვრებით ცხოვრობდა. დღეს უკვე რა თქმა უნდა ვეღარ ახერხებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო მეტად ოჯახის დამსახურება, დღეს კი არ უნდათ რომ აღიარონ მათი დამსახურება, მაგრამ რატომ ნერვიულობენ, როდესაც ესეთ მწვერვალებზე ხედავენ და ბარიერების გადალახვის პროცესში ჩართულები არიან, ახალი სნოუბორდი ეყიდე თქვენი ახალი მისწრაფება, რომელიც ასევე სახიფათო სპორტად არის აღიარებული, გააჩნია როგორ, რა თქმა უნდა, მიიღებ მონაწილეობას ამაში. ოჯახის წევრების მხარდაჭერა გქონდათ ამ მიმართულებით? დიახ, ოჯახის წევრების მხარდაჭერა ზოგადად თითქმის ყოველ წამოწყებასთან გქონდა, თუმცა აი უფრო მაინც რაც ექსტრემს ეხება, მშობლები არიან და ნერვიულობენ და ყოველთვის აქ გქონდათ ხოლმე ის განცდა, რომ ну რადგან სწავლობ, რადგან მუშაობ, ან ცოტა ხომ არ ჯობია რომ ამ რაღაცებს თავი დაანებო. ეს გამომდინარე იყო იქიდან რომ ნერვიულობდნენ და მე მოვიფიქრე ესეთი რამე, სადმე რომ მივდიოდი, ვეუბნებოდი რომ ვიყავი ტრეინინგებზე ან სამსახურში, სადაც ტელეფონი არ იჭერდა, იმიტომ რომ წინასწარ 3 დღე ნერვიულობას რა აზრი და ოჯახის წევრებიც გიჯერებდნენ, ხო? ალბათ შინები, ალბათ გულის სიღრმეში იცოდნენ თავიდანვე რომ არ იყო ესე, თუმცა დღეს აი ყველაფერში ძალიან დიდი მხარდაჭერას ვგრძნობ, თუნდაც იგივე სნოუბორდი აღვნიშნე, თავიდან შევიძინე სნოუბორდი, თუმცა არ მქონდა ბათინკი და ისე განიცდიდნენ რომ არ მქონდა ბათინკი, რომ აი დედა ჩემი მამა ჩემი ფიქრობდნენ რომ კარგი ბათინკი სად უნდა შემეძინა. სნოუბორდისტვის გამოსადეგი კარგი ბათინკი. კი, შეიძლება კიდეც ერთობლივი ძალებით, კი ბატონო, სპორტი და მით უფრო ექსტრემალური სპორტი, უდიდეს ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალისხმევასაც საჭიროებს დამეთანხმებით. როგორი დატვირთვით ვარჯიშობთ? მით უმეტეს თავად აღნიშნეთ, მუშაობთ, სწავლობთ, პარალელურად სხვადასხვა ინტერესები გაქვთ დარწმუნებული ვარ. როგორია დღის განრიგი ვარჯიშის? თავარი არის мотивация, შესაძლოა ექსტრემს ზოგადად გაჩნია რომ სფეროში ხარ. აი რომ თქვა რომ ყოველ დღე ვარჯიშობ, ნამდვილად არ არის ესე, თუნდაც იმ გრაფიკიდან გამომდინარე, თუმცა როდესაც ვაპირებ რაიმე უფრო ძლიერი ნაბიჯის გადადგმას, წინასწარ ყოველთვის ვჭირდება ფიზიკური მომზადება. თუმცა მაინც ყოველთვის თავარია мотивация და განწყობა, იმიტომ რომ ექსტრემალისთვის მაინც ფიზიკური მომზადება, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი, თუმცა არის ფსიქოლოგიური განწყობა. ყველაზე მთავარი შესაძლოა იყოს ადამიანი ძალიან მაგრად ფიზიკურად მომზადებული, მაგრამ ფსიქოლოგიურმა მომენტმა არ გადაალახინოს ის ბარიერი. დიახ, ფსიქოლოგიურმა მომენტმა არ გადაალახინოს, თუნდაც იგივე როდესაც დავდივართ სხვადასხვა მიმართულებით ვართ, ისე ამხედავენ, ჩამხედავენ არის ეს რასიზა. როდის მოხდა, ვიკა, თქვენში ეს გარდატეხვა, ზუსტად ეს დასახვა, ვთქვათ, ბალანსიდან უკვე ოდნავ მამაც და თამამ ნაბიჯებზე. აი, ბავშვობიდანვე მომწონდა, თუნდაც იგივე ცხენზე ჯირით, როდესაც 5 წლის ვიყავი პირველად ვიჯირითე, ამის შემდეგ უკვე მთელი სკოლის პერიოდი სულ დავდიოდით, თუ ხოლმე მშობლებთან ერთად, ზოგჯერ მეგობრები დავდიოდით. შემდეგ უკვე როდესაც სკოლა დავამთავრე, სკოლის პერიოდში მე როგორ როდესაც წამოვიზარდე, ვეღარ ვახერხებდი ხშირად, 13 წლის მერე. სხვა ინტერესებია ჩაგიფრია. არა, სხვა ინტერესება იმდენად არა, უბრალოდ სწავლიდან გამომდინარე ვიფიქრე რომ მომავალისთვის გადავდეთ. დიახ, ასე აჯობებდა. შემდეგ უკვე როდესაც სკოლა დავამთავრე, გავხდი სტუდენტი, სტუდენტობის პერიოდთან ერთად ძალიან კარგად დავაწყე, თუნდაც იგივე შაბათ-კვირა, საღამოობით, უნივერსიტეტი საკმაოდ ხელს მიწყობდა, აქედან გამომდინარე უკვე შემდეგ 18 წლიდან ყველას უნდა ვიკას ექსტრიმში ნახვა. ხო, უნივერსიტეტის მეგობრებსაც ძალიან უხარდა. კი, ძალიან დიდ მხარდაჭერას ვქონდი ლექტორების მხრიდან და სტუდენტების მხრიდან. ვიკა, შიში მწვერვალზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. მწვერვალზე არა მხოლოდ მთის წვერს გულისხმობთ და ამა თუ იმ, თქვათ, სპორტის სხვა მიმართულებას, აი შიში მწვერვალზე, როდესაც უკვე მიაღწევთ იმას, რის მოთხოვნილებაც გქონდათ, სწორედ თქვენი ინტერესების მიმართულებით და სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდების ასევე შიში. გქონიათ ასეთი? ხშირად ხდება ეს ექსტრემის დროს? იცით როგორ არის? ექსტრემალები ზოგადად გონიათ რომ გიჟები არიან. რეალურად ვართ გიჟები რაღაცა მიმართულებით, იმიტომ რომ მაინც ვგამთ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ცოტა ეთამაშება სიცოცხლეს, მაგრამ რეალურად ექსტრემალები ყველაზე კარგად იციან საფრთხის და რისკის შეფასება.
არა განსაზღვრულ ნაბიჯს არასდროს არ ვდგამთ და შესაძლოა მე უფრო მეტად დავფიქრდე რაღაცის გაკეთებაზე, ვიდრე ადამიანი, რომელიც არ არის ექსტრემალი. აქედან გამომდინარე, ეს შიშის მომენტი ჩვეულებრივია, ძალიან მთავარია, რომ სწორად იყოს შეფასებული და შიშის გარეშე რეალურად ამ ყოველფერს თავისი, ასე ვთქვათ, მუღამით არ ექნებოდა. ადამიანი, რომელიც არ ეშინია, ამ ყოველფერთან ვერ მიიღებს სიამოვნებას. კი ბატონო. ეს არის მთავარი სიამოვნება. თუ გადალახო სიამოვნებაც ეს არის, რომ რაღაც საკუთარ თავთან ბრძოლა, თუნდაც იგივე ნებისყოფა არის. თითქმის ყოველზე დიდი ნებისყოფასთან ბრძოლა არის. პროფესიაში გადგებათ ეს თვისებები? რა თქმა უნდა, მადგება. უფრო გაძლიერებ. დიახ, თუნდაც ცხოვრების მრავალფეროვნებაში ეს სულ ვამბობ ხოლმე, რომ აი რაღაცა ერთი კვირა რომ გავიდეს ისე არაფერი გავაკეთო რაიმე განსხვავებული, ძალიან მიჭირს ურბანულ ცხოვრებასთან შეგუება. აქედან გამომდინარე, ბუნებაში კრეატივიც იბადება ალბათ. დიახ, რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ის ხასიათი, კარგი განწყობა ყოველთვის უფრო ვიღებ ბუნებიდან, ექსტრემალური ბუნებიდან და გამომდინარე სხვადასხვა საქმე. ამ დროს განმავლობაში ყოფილა თუ არა სახიფათო მომენტი, შეგვიძლია გავახსენოთ ასეთი და როგორ გადავახეთით? სამაგალითო რა იყოს ჩვენი მაყურებლისთვის? დიახ, სახიფათო მომენტი რამდენჯერმე ყოფილა, თუნდაც ჩემ თავთან, თუნდაც სხვა ადამიანი, რომელიც გახლავს. ეს კიდევ უფრო დიდი შიშია, პასუხისგებლობა, რომ ადამიანი, რომელიც გახლავს და არ გზნობს თავს კარგად, კონკრეტი თქოს თქონდა თავს შევიკავებ ამ შემთხვევაში, თუმცა დაბნეულობა არის ყველაზე საშიში მომენტი, რომელიც არ უნდა დაგემართოს და ღრმად უნდა იყოს დარწმუნებული, რომ იმ წუთს ყველაზე მეტი კონცენტრაცია გჭირდება. ჩემ თავთან მიმართებაც ქონია ხოლმე აი მომენტები, რომ აი მიდიხარ, ვეღარ მიდიხარ, ცუდად გზნობ თავს და უკვე 1% არის 99%-ის წინააღმდეგ, როდესაც ფიქრობ, რომ ხომ არ დაბრუნდა უკან, ან თავი ხომ არ დაანება ყოველფერს. აი სწორედ ეს არის გარდამტეხი მომენტი და ამ დროს თუ გარდატეხ ამ მომენტს, მე უკვე ორმაგად გაძლიერებული გრძნობით მიდიხარ. ეს არის ძალიან დიდი კმაყოფილება, რაც ფიქრობ, რომ ექსტრემს ახლავს ყველაზე მეტად თან და მობილიზება, მუდმივად მობილიზება მდგომარეობაში ყოფნა არ არის დამღლელი და დამტვირთველი, როდის იტვირთებით? თუ პარალელურ რეჟიმში განტვირთვაც ხდება ექსტრემის დროს? ჩემთვის განტვირთვა არის ექსტრემი უფრო ვიდრე დატვირთვა და უფრო მეტად დაძაბვა. მუდმივად დაძაბულ და სწორედ აი ამ რეჟიმს გულისხმობ, დაძაბული, მობილიზებული, არ უნდა გაგეპაროს არც ერთი დეტალი. ეს არ არის დამღლელი, ამას აბათილებს უკვე ის ექსტრემი, რომლითაც იღებთ იცი. დიახ, ეს არის უკვე ანუ ორი ბალანსი, აი აღნიშნავ, აი როდესაც რაღაცამდე მიღწევა გინდა იმ წერილზე, როდესაც ვსაუბრობთ, წერილზე დგომა უკვე სხვა რამეა, თუმცა მთავარი არის სავალი გზა, რომელსაც გადიხარ. ყოველს დიდ ადრენალინის მაშინ გრძნობ. ხოლო როდესაც წერილზე დგახარ, იქ უკვე მხოლოდ კმაყოფილებას გრძნობ. აი ეს კმაყოფილება უკვე აბათილებს ყველა იმ განსაცდელს, რომელიც მანამდე შეგვხვდა. სამსახურისთვის როდის გრჩებათ დრო? ძირითადად დღის განმავლობაში სამსახურში ვარ ხოლმე, თუმცა შაბათ-კვირა ეს არის ის ბედნიერი დღეები 7 დღის განმავლობაში, როდესაც პარასკევს აღამას მივდივართ ხოლმე, კვირას ყოველი შაბათი-კვირა ამით არის დატვირთული? არც ერთი არ გამოგიტოვებიათ? რა თქმა უნდა, გამომიტოვებია. სამწუხაროდ ცხენოსნობა, ვიკა, კლდეზე ცოცვა, სნოუბორდი, ახლახანს დაემატა თქვენს მრავალფეროვან ჩამონათვალს. ამ ყველაფერს როგორ ახერხებთ შაბათ-კვირას მხოლოდ? ზამთარში არის ხოლმე ძირითადად რაღაც ერთი თვე ან ორი თვე, როდესაც მივდივარ და ვიკარგებ და ვიღებ ჩვეულებრივად ყველაფრის განშვებულებას, როდესაც ვსრიალებ, 2 წლის წინ სნოუბორდით დავინტერესდი, ძალიან მომეწონა და დღეს უკვე ფიქრობ, რომ ცოტა უფრო პროფესიონალურად განვავითარო. მომავალ სეზონზეც მაქვს გეგმა, რომ გავიდე შეჯიბრზე, აქამდე არ გავსულო შეჯიბრზე, თუმცა მეგობრები მეუბნებიან, რომ უკვე არ საკმარისად მზად იმისთვის, რომ შეჯიბრზე ვიარსპარეზო. თუმცა თქვენ ისიც ახსენეთ, რომ შეჯიბრი არ არის მთავარი ექსტრემისთვის, მთავარია ის შეგრძნება და ის мотиваცია, რომელიც გაქვთ და შეჯიბრიც თუ იქნება, კიდევ უფრო უკეთეს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს უკვე არის თვითონ შენ რაც გინდა იმის გაკეთება. ანუ ადამიანებს აქვთ ხოლმე დამოკიდებულება, რომ აი რა დროს ახალი რაღაცის სწავლა, მაშინ როცა 23 წლის ხარ. მე ესე არ მგონია და მე მგონია, რომ რაღაც არ ვეთანხმებით ამ ადამიანებს. 2 წელიწადში კიდევ უფრო მეტ რაღაცას გავაკეთებ, ეხლაც მაქვს რამდენიმე მონახაზი, რომელსაც ეხლა ვიწყებ. რა არის მომდევნო სპორტის სახეობა? აი, თუნდაც გუშინ ვიყავი პარაპლანით ფრენაზე, რომელიც ძალიან მინდა რომ ვისწავლო. აქედან გამომდინარე, ალბათ რამდენიმე წელში კიდე სხვა სახეობებიც იქნება. სიმაღლის შიშის დაძლევა არ მოგიწიათ? არა, სიმაღლის შიში არ მქონია ბავშვობიდანვე, ალბათ იმ მე ჩემ პირადი ინტერესებიდან მკითხულობ, ხომ მაინტერესებს როგორ შეიძლება სიმაღლის შიშის დაძლევა, მაგრამ ვერ მივერჩევა. მაგრამ ძალიან საინტერესოა თვითონ სიმაღლის შიშის დაძლევა, ყოფილან ადამიანები, ვისაც ძალიან კარგად დაუძლევთ ფსიქოლოგიური მომენტი ასე რომ ყველაფერი ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული და ყველაფერი ფსიქოლოგიასთან არის დაკავშირებული. სამზარეულოში ტრიალი განიჭებთ ექსტრემს? სამწუხაროდ დრო არ მრჩება ხოლმე სამზარეულოში ტრიალისთვის, თუმცა რა თქმა უნდა თუ
იქნებოდა ასეც. შეიძლება ექსტრემალურად კერძის მომდაი, როგორ შეიძლება რომ ექსტრემალურად მომზადოთ კერძი. გასკურაში მეწობა ხოლმე ხელები. დანების ტრიალით და დაჭრით და ეს ახალი мотиваციაა და ახალი ინსპირაცია, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ვიკა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის, იმ мотиваციისთვის, რომლითაც გაგვამხნევეთ პრინციპში. აი ბარიერების დროს ეს ბოლოს უნდა გკითხოთ აუცილებლად. როგორ იმხნევებთ თავს? გაქვთ რამე ისეთი ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნებით? და სწორედ მაშინ იმხნევებთ თავს. ან ფრაზა ჩემი ზოგადად ცხოვრებისეული შემართება არის ის, რომ ადამიანმა უნდა იცხოვროს მრავალფეროვნებისთვის. სწორედ ამას ვეუბნები ყველას იგივე გოგონებს, რომლებიც სამწუხაროდ უფრო მეტად არ არიან დაინტერესებული და სულ მაქვს ხოლმე, რომ აი ეს რაღაცა ერთფეროვანი ცხოვრებიდან გამოსვლის ძალიან კარგი საშუალებაა და მაშინ როცა შეგიძლია მიიღო დიდი სიამოვნება ამ ყოველფრისგან უნდა მიიღო. თუნდაც ცხოვრებისეული გამოცდილება. მეც როდესაც ვდგები რაღაცა განსაცდელის წინაშე ყოველთვის მაქვს ხოლმე ის, რომ თუ ოდესმე ვინმე შეძლო, შენ შეძლებ, თუ ვერავინ, მაშინ შენ იქნები პირველი. არა, ჩვეულებრივი ფრაზაა, რომელსაც გამოვიყენებთ პირად ხმარებაში, თქვენის ნებართვით, დიდი მადლობა ამისთვის. ანუ მამაკაცები ჭარბობენ ექსტრემში. დიახ, მამაკაცები ჭარბობენ და ეს არის გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვიცით როგორ დამოკიდებულება, რომ ეხლა თუნდაც მე თვითონ ვგზნობ ხოლმე, რომ აი გოგო ხარ და რას დადიხარ. თუმცა ფიქრობ რომ არის ასეთი. დიახ, არის სტერეოტიპული მიდგომა. დიახ, არის სტერეოტიპული მიდგომა, ძალიან ჩვეულებრივია, როდესაც ვნახავ რაღაცა 20 ბიჭი და ერთი გოგო მე ვარ ხოლმე და ძალიან უკვირთ, რომ აი რატო. თუმცა ეს ალბათ დროის ფაქტორია, რომელიც დიდი მეც ვიტოვებ, რომ დროთა განმავლობაში შეიცვლება, თუმცა არიან გოგონები დღეს საქართველოში, რომლებიც ბევრად მაგარი ალპინისტები არიან, ძალიან მაგრა ასპარეზობენ, თუნდაც კლდეზე ცოცვაში, სნოუბორდისტები, სხვადასხვა მიმართულები, თუმცა ცოტანი არიან, მაგრამ ალბათ ამასაც ეშველება გარკვეულწილად. მთავარია გარემო ფაქტორები, ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ექსტრემი მაინც ყოველთვის საფრთხესთან და უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული. ჩვენ ახლა ვიწყებთ ამ სტანდარტების დანერგვას, ახლა გავდივართ იმ გზას, რაც ევროპამ და ამერიკამ გაიარა ცოტა დიდი ხნის წინ. და თქვენ დგამთ პირველ ნაბიჯებს სტერეოტიპების დარღვევაში. თუ ვინმე მაგ გადადგა პირველი ნაბიჯი და დღეს უკვე ახალგაზრდები, საქართველოს ახალგაზრდები მზად არიან და იწყებენ ამ ყოველფერს დააკეთებენ, ალბათ რამდენიმე წელიწადში უკვე ინფრასტრუქტურა, შესაბამისი განწყობაც, мотиваციაც იქნება უფრო მეტი. ექსტრემალი იურისტი ვიკა ფილფანი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ კვლავ შევხვდებით ახალ მიმართულებებზე ვისაუბრებთ. დარწმუნებული ვარ ქალების ნარატივში და მალეც დავარღვევთ პრინციპში სტერეოტიპებს.